მოგესალმებით, დაუბრუნდით ჩვენ და დაუბრუნდით პროდუქციის განხილვით. პირველ რიგში სად ვართ? ვართ Shop69.ge. Shop69 პატარა სტუდიუკაში. ჯერჯერობით ესე ვართ და რა უნდა ხართ? პირველ რიგში უნდა დააჭიროთ აქ subscribe-ს, დააჭიროთ ზარს. უნდა გადმოხვიდეთ Instagram-ზე, გამოგვიწეროთ, გადახვიდეთ Shop69.ge-ზე. დათვალიროთ პროდუქცია, თუ რამე კითხვა გექნებათ, იქვე არის ჩათი და მოგწერეთ. ჩვენ გვაქვს, მიხვდებით ალბათ უკვე, ხვდებით პროდუქციის განხილვა. ისი განხილვა გვაქვს. ეს არის ნიღბები. გადავწყვიტეთ, რომ ჰელოუინი ძალიან ვიახლოვდება უკვე და სულ ყოველთვის პრობლემა არის ხოლმე ფორმების, რა ჩავისვათ, როგორ ვიყოთ ჰელოუინზე, რომ სხვებისგან განსხვავდებოდეთ და იმის გარდა, რომ გვაქვს ძალიან დიდი ასორტიმენტი. ლიანი ფორმების თავის ნიღბით, თავის ყურებით, თავის ყველაფრით, კუდებით და რაღაცებით, ანუ ძალიან ბევრი ფორმები გვაქვს და ჩვენ საიზე შეგიძლიათ ნახოთ თითოეული ფორმა Shop69.ge-ზე რომ შეხვალთ, იქ არის პროდუქცია, ჩამოშლით და იქ იქნება ცხეულის აქსესუარები და მე რო ჩამოშლით, მანდ იქნება კატეგორია ფორმები. ნახავთ ყველანაირ ფორმას, რაც გამოგადგებათ, გვაქვს იმის, რა ქვია, მედის ფორმა, დამლაგებლის ფორმა, სისხლის მისხმა ჭირდება მხოლოდ და ჰელოუინის ფორმა გამოდის. აქ სისხლი წაიცხეთ და ეგ არის. ნიღბები, გვაქვს ძალიან დიდი არჩევანი ნიღბებშიც და დავიწყოთ გიოს საყვარელი ნიღბით. ჩემი ფიქსულურ თეთრი ნიღბით კურცქვით და თუ მოგწონთ რომ იყოთ თეთრი კურცქვიტა. თეთრი ანალფლაგი უხდება კიდე მაგას. თეთრი გვაქვს კუდი, თეთრი კურცქვიტას ფლაგი. კუდი შეგიძლიათ ესე გაიკეთოთ, ნიღაბი და თეთრი საყვარელი შორტები და მაისურით რო ჩაიცოთ და მე რა უკვე სისხლები მიაწუწოთ რომ ნუ ჰელოუინთან რაღაცნაირი კავშირი დავაპაროთ. რომ კავშირი დავამყაროთ. ჩათვალეთ რომ უკვე ფორმა არის თეთრი კურთქვიტესი. ეს არის ძალიან საყვარელი. ესეთი. ძალიან მარტივი დასამაგრებელია უკანაკ ესეთი. რეზინა. ერთხელ და შეგიძლიათ აი ესე შუბზეც აიწიოთ. თუ თქვათ რაღაცა ისეთი მეიქაპიც გექნებათ იდეაში, თან გვიდოთ გამოდიხართ და თან ხო, თან როცა კიდე ჩამოიწერო, როცა კიდე აიწევე. ეს ნიღაბი გამოდგება ყველანაირ სექსუალურ ჩაცმულობაზე, ცოტა შავი, რაღაც კაბა ისეთი. აი ესეთია ეს. ეს როგორ გხსნით? ზომას თქვენ თ შეგიძლიათ დაარეგულიროთ. ესეთი ძალიან საყვარელი რაღაცა კარგი ხარისხის ნიღაბია. ეს ერთი გადავდოთ. ეს ის კურთხვიტა გიოს რო ეკეთა. ეს კიდე უფრო საჩემო. ესეც რეზინზე არის და შეგიძლიათ უფრო მოიჭიროთ, ან უფრო მოიხსნათ, ან როგორც მოირგებთ ერთ სიტყვით. თვალი გამოვაჩინო. ეს რაღაცა მონსტრული. აბა ეს ზაზე შეგიძლიათ, ხო, უფრო მონსტრული ტიპი არის. რაღაცა აი ეს ნახეთ. ჯოჯოხეთიდან, აღმდგარებიდან ტიპი არის, უნდა ქონდეს რაღაცა ალბათ ხმალი ან ნაჯახი და ჩაშავებული თვალი. ჩაშავო, ჩაშავებული თვალები ვაფშე მთლიანად რაღაცა შეგინდათ შავი რაღაცეები. მაკიაჟ გულისხმობ? ხო, ძალიან კარგი იქნება. ხო და ან რამე დიდი ნიჩაბი ან რაღაცა ეგეთი და ძალიან საინტერესო ტიპი იქნება. უკან რეგულირდება თოკით, ანუ აი ესეთია. და ჩაოლობრიოთ ყველა ზომაზე მიდის. ეხლა ამ ზომაზე, ამ იმასე და ამ ლუკიზე. ნაიაძე გიოქი. ნაიაძე. კაი, მოდი გადავიდეთ ეშმაკზე. ეშმაკიც აი ესე. აუ ეს ვანახოთ როგორი ხარისხი არის. ეშმაკუნა არის. აღიქვან. ძალიან კაი ტიპი არის, მართლა სქელია, გამძლეა. ძალიან კაი. და ეს ესეც ესევე. აი ესეც ხარისხია. ეს არის ლატექსის ტიპი, ხო? მოლატექსო, მართლა ლატექსი არა, აი ლატექსი უფრო აი ეს არის. აი ხაშული ყავით თუ მოლატექსი. ხო, და პრიალაც არის, ხო, რაღაცნაირი რბილი არის, რაც თავარია და ესეც არა კომფორტული სატარებელი არის. ეს ცოტა უხეში არის. ნუ ჩანს. შედარებით ორმაგი. სქელი ყავია და რაღაც. ეს ხო, უფრო. ეს უფრო რბილი არის და ესეთი რომ არ შეგაცუხებს. ჩაპეთ. კიკინაზე თუ ჩამეტევა. ესე იგი, ეს არის ეშმაკი. და არის იუნისექსი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ჩვეულებრივად წავა ქალზეც და კაცზეც. ხო, რაღაცა ნაზი ეშმაკი არის. ესეთი არის. შმაკუნა. აი ნახეთ. თმებს გაისწორებთ. თვალში მოიყოს. ვიტყვი თვალში ამომივიდა თმა ეგეთი ეშმაკია. უი რა კაი. კაია? ნაზი ეშმაკუნა არის. არ მომისინჯავს ეს სარკესთან.
ანუ რეგულირდება. ესეთი ეშმა კი იქნებით საყვარელი ეშმა. ო, ჩახატული რაღაცა ისა ესა. გაპრანჭული. აა და ამას მოუხდება რამე ისეთი ჯოხი არ გვაქვს ეშმაკის ჯოხი? მატრახი ისე გვაქვს. აა მატრახი მოუხდება, კი. კი, მატრახი. მატრახის რამდენიმე ვარიანტი ხო გვაქვს? ერთი არის. ჯილდოიანი მატრახი მოუხდება ეშმაკს ჩემი ასე. ჯილდოიან, ეგეც მოუხდება და ჩოლობური მატრახი კი არა, ის ბრტყელები როარ ხო? ეს ბიჩრო აწერია. აა, კი. ესეთი დასარტყამი როარი. სატყაპუნოები. სატყაპუნო როარი, ეგ მოუხდება ამას ძაან. გადავედით უფრო მხიარულ ფორმებზე, ეს არის, აბა რა არის? ეს არის მიკი მაუსი, ხო? კი. ანუ წარმოიდგინე ჰელოვინს და მიკი მაუსი არავინ არ ყოფილა და როგორი დარკი მიკი მაუსი იქნება ან ეს შეიძლება რომ იყოს მინი ანუ ეს რო გაათვა რაღაც ჩააშაო თვალები ან სისხლიანი და რაღაცა და ფორმა მერე ფორმაც რაღაცა შესაბამისი და ჩვენთანაც არის შესაბამისი ფორმები რომელიც შეიძლება რომ შევხამო ანუ ბოდები და რაღაცები ესეც სხვათა შორის ეს რაც მაცუია ესეთი ძალიან ძალიან ამაზი ბოდი არის შოპის კი ვაიმე წამოვედი აი, ეს ტილამაზი ბოდი არის. და ესე სხვათა შორის მოუხდება ძალიან ამას. ხო, ვითაც რაღაც მოკლე კაბა ან შორტი და უკვე ფორმაში ხართ. ეს ერთი. ეს სხვათა შორის ერთი ცალიღა არის დარჩენილი და აღარ მოესწრება ჰელოვინამდე დამატება. შესაბამისად, ვიცაც გიყვართ და მიკი მაუსი თუ მინი მაუსი, თქვენ უნდა დაასრულოთ ყველას. ეს ფისო გვაქვს, ესეთი მარტივი ნიღაბია შედარებით და სხვათა შორის ფასდაკლებაში არის ან დაიდება ფასდაკლებაში დაიდება და ძალიან ძალიან მაგარ ფასში იქნება ეს ნიღბები. აი, ესეთი თვლები აქვს ზედ და ესეთი გვაქვს შავიც. აი, ესეთი ორი ფერშია. და მეწყვა. წინას რო ვთქვა, დგას. აი, ესეთია. აბა გეშეთს გაიგეთ. ის შეგაიგეთო და მე არა. შეიძლება არ უნდა იყო? ყველაფერი შენ უფრო გიხდება ეგ. ყველაფერი ხო ისე არის, მდედრი არის. გეკნეს გავხარ. მე ძალიან მიყვარს ყურები. იმიტომ რომ როცა რაღაც ისეთი განსაკუთრებული მეიქაპი გაქვს და არ გინდა რომ დაფარო. ეს არის ძალიან ძალიან ლამაზი. ეს ძალიან პრაქტიკული არის და ძალიან კარგია, იმიტომ რომ არაფერი არ ჭირდება რეალურად რა აიღე. ჩამოიწვი, არც გაწუხებს, არც ძლის არაფერი. ძალიან მსუბუქია. და ვიზუალს და იმის ქმნის საინტერესო და სექსუალურს და განსხვავებულს. მე ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე მაგ ნიღაბს სხვათა შორის. მეც ავიღე ჩემთვის. ისე ყველაზე გაყიდვადი ფისო არის ეს, იმიტომ რომ ყველას უხდება. მოხდენ დაიდებია. ხო, ყველას უხდება და რაღაცნაირი ძალიან სექსუალურია, მე მგონი. ხანდაც წაბები ვარ დაწეული. ხო, აი ძალიან ძალიან ლამაზი არის და ხარისხი არის ძალიან კარგი. შეგინდან არ არის ერთავს, ყავი არ არის შეგინდან. და არის რაღაცა მობარხატო მატერია. და რა არის თქო ეს კარგი? ანუ სახეს არ ჩაგიოფლიანებთ, მაკიაჟი თუ გაქვთ გაკეთებული, არ ჩამოგეღმენთებათ. ყველა ასეთი ნიღაბი ასეთი ხარისხის არ არის. თუ სადმე შეხვდებით, მნიშვნელოვანია რომ ეს დააკვირდეთ როგორი ხარისხია. შეიძლება იყოს შეგინდან წყავი. ძალიან ხშირ შემთხვევაში ასე. ესე ზუსტად ეგეთივე ხარისხი არის, შეგინდან არის ბარხამო ბარხატო სტრუქტურა. ამას ყურები ხშურება, ხო? კი, ყურები ეხსნება, შეგიძლიათ მოხსნათ და ნუ ესე რომ სამგზავროთაც რო არ გაფუჭოს და ასე შემდეგ. ამასაც ძრება და იმასაც მიკი მაუსსაც. აი, მოდი გავიკეთებ ჯერ და მე ვანახე ხო? და მე გავიკეთებ მაუსს. აი, ესე, სად არის ეს? ოღონდ სამი სამაგრი, ხო? ერთი ზემოდან რომ გადაჭიმოს და გვერდოს, ანუ მაქსიმალური თრო სახეს რომ მოიერგო. კი. და რა თქმა უნდა, კამარზე არის და რამოდენიმე ის აქვს ზომა აქვს და ყველანაირ თავის ზომას და ფორმას მოერგება. ხო, მოხსენი ყურებით, კაპებით. აი, ესე ზრება. შეიძლება ცალკურა იყო. ანუ უყურო. ესე გაიკეთე, აბა. ესე რაღაცა მონსტრიზი არის. მაგრამ რა? აბა რას გავს ესე? ა, ნიღაბს. უბრალოდ ვანახე. უცკვიტა. აი, კარგად გაქვს. ჩვენ იმასაც მითხარი, ბეტმენი ხარ? აი, ამაზეც ბეტმენი. ამაზე, ამაზე ის ვარ, ხო? კეთვუმენი. აა, ხედე. აი აი ასე ეს არის მოკლედ ჩვენი ნიღბები ქართველი ბეტმენი
ეს ქართული ჩინურის ვარიანტია რა. და ლამაზი კურცქვიტა თეთრი. ცითელ თვალები გინდა ახლა შენ ვარანტი? ხო, ნიღბები უნდა იყოს ხომ ისე, არ გქონა. თეთრი კურცქვიტებს ხშირა ცითელ თვალები აქვს. კი, მართალი ხარ. კარგი, ეს იყო რა ქშენიშნა იყო და გაითვალისწინეთ. მოკლედ, დღეს კაცით გახვევით. ამ ნიღბებით დავასრულეთ. ჰელოვინამდე ცოტა დრო დარჩა და შეგიძლიათ უკვე რომ დაეწაფოთ და აიღოთ ეს ნივთები სანამ გათავდა. იქამდე ახალი პროდუქციის ჩამოტანა ვერ მოესწრება სამწუხაროდ და თუმცა გვაქვს ისე რომ გეყოფათ. კი, არა, რაოდენობებში გვაქვს. წინ დახედულ ხალხს გეყოფათ. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი პეიჯი, შედი shop69.ge-ზე, შეიძლება პროდუქცია, Instagram-ზე დაგვაფოლოვეთ, Facebook-ზე გამოყვევით. YouTube-ზე რა უნდა გამოყვეთ, მაგაზე უკვე 200 არ არის, TikTok-ზე რაც გინდა ისქენით. და მოკლედ რამე კითხვით უკვე რომ მოგწერეთ და გიყვარდეთ ერთმანეთი. TikTok-ზე ხდება დიდი ამბები და ემიტო თქვენ.